და მიშვეიზე შოჯა ესელი სპორტსმენი შოთა მიშველი ზედალოსნობაში ევროპის ჩემპიონი გახდა. ევროპის ჩემპიონატი ახალგაზრდებსა და 23 წლამდელ ზალოსანთა შორის ალბანეთის ქალაქ დურესში მიმდინარეობდა. ჩემპიონატში საქართველო 13 ზალოსნით იღებდა მონაწილეობას. მიშველიძემ აკურაში, ატაცში და ორჭიდის ჯამში საქართველოს ნაკრებს 3 ოქროს მედალი შესძინა და კონტინენტის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. ქუთაისელმა სპორტსმენმა თანაგუნდელს რამინ შამილიშვილსაც გაუსწრო, რომელიც ვიცე-ჩემპიონობას დასჯერდა. ორი ბრინჯაოს მედალი ნაკრებს საჩხერელმა ზალოსანმა გოდერძი ბერდელიძემ მოუპოვა.